Salamușu de bispul de biletărșie, telecompania Rioni, sa informație, sam sa hurit, risim tavari gamușu, bit studia și lașa gagușu, de dar Natalie Revișu, le mușaus. Salamușu de bispul de biletărșie, cu programa și nahaut. Rachteba Kutaisis Bagabarepsi, Rasch Amen Patare Biteta le Bitri Sampepsi. Am cuitrobat, Gorgues, cum eu n-am o sorept. Da, n-am bilat, se ghin, arebis, karaki, kneba, da, ara, marganini, sapepsi. Botanicuri Bari vizitoreps ramdeni mesia, hlestava zobs, nahet programis, tascunit nazilșe. Kalakis Hemdwanoloba Sanetat, kada cuitet Kutaisis Botanicul Bakshi, se ghicna, etnografiuri Kutche. Pagabaghebis meniu-s amierdan saklebulo agar daamtkitsebs vis kompetentsiashi gadadis axsazdelta kvebis racionis gansazura da rato makritikebs fraktsia ertiani natsionaluri mozdraoba pagabaghebshi ganxortsielebul reformebs detalebit roena kakhidze. Bagabaghebis orkviriani meniu-s damtkitseba saklebulos prerogativa agar ikneba specialistis mier shedgenili meniu aghmasrulebel khelisuflebastan shetanxvebis shemdeg shevadzalashi. Samjerati kveba, didi khania ukve, shemovida, nu, sadgas venakhevari ari, sakmaot kmaqopilebi arian, ekha kide etkhev ambob, ratkoma unda samjerat kvebaze ro gadavedit, shvadgis kvebas ratsioni mtsiredi chemtsirdeboda, magram saerto kaloraji gaizarda, tskhiemebi, nakhshetslebis da tsilebis regulireba khteba da zustat vitsi chven bavshobs ra sakoebs vazlevt, e zam mishnelovani, ek erti komponenti ari gamosasorebeli autsileblat. Am cuitrobat, Gorgues, cum eu n-am o asorept. Da, n-am bilat, se ghin, arebis, karaki, kneba, da, ara, marganini, sakuepsi. Sakrebulos Khtomaze, deputatevma im probleme bze i sa obres romelits am droisatvis bagabaghebshi piksirdeba. Sakrebulos tsevri ertiani natsionaluri mozdraobidan Amiran Zotenidze bagabaghebshi ganxortsielebul reformas akritikebs da atskhadebs rom es is shemtkhova rotsa upaso ukharisxos nishnavs. Qvelani akhtovanebuli იყვნენ რომ არი გაუფასოა და ამავე დროს ლამის ყველა მათგანმა პრობლემებზე ისაუბრა. ერთმა თქვა რომ დამატებითი წრეები აღარ არსებობს, გააუქმეს ცეკვის უცხოენების, მეორემ თქვა რომ იქ მარგარინს აძლევენ და კარაქი არ არის, მესამემ თქვა რომ გეგრეთ წოდებული სამჯერადი კვება სინამდვილეში ორჯერად რასაც აძლევდნენ იმას აძლევენ ისევე და ასე შემდეგ. და სწორედ ეს თქვი მე. Cum ar arăta colaperi mis problema, rom egret sodebuli upaso, ez baghi, da upaso, nișnavs, uharisus, upaso, nișnavs, are efectul pulis, harjvas. Da, mi ez magaltic movikvane, manam de sanam teksmetral larsi hdida, tito bavshze, shobeli, manam de ez problemebi, ase aridga. Ახლახან დამტკიცებული მენიუს კალორიულობასა და ხარისხ საკრებულოს განათლების კულტურისა და ახალგაზრდობის საქმეთა კომისია გააკონტროლებს. Კომისიის თავმჯდომარის განცხადებით არსებულ მენიუში ცვლილება შედის, მას რამდენიმე სახეობის პროდუქტი დაემატება. Menius, ședgena tavad rogorunda miacodon kaloriuloba rogorunda iqos datsuli da ase shemdeg da rasakhis produktebi unda miecodos bavshebs baghebis aibi aghmasrulebeli khelisuflebasan etad amas adgens da itulis თავისი კალორიებით. Კომისია უბრალოდ შემდეგ შეამოწმებს, რამდენად ხარისხიანი არის ეს პროდუქტები, დაემატება ბოსტნეულით, დაემატება ხილით, დაემატება ზის პროდუქტებით, აი ძველ მენიუს, რომელიც იყო აქამდე მიღებული. Და მრავალფეროვანი იქნება და უფრო მეტად კალორიული ჩვენი ბავშვების მენიუ. Bagabaghebis dafinanseba am droisatvis biudzhets 3 milion nakhvari lari uchdeba, tumtsa dagegmili tsvlilebebis gankhortsielebis shemtkhovashi kharjma shesadzloa moimatos. Mimdinare tsels khalaks 2 bagabaghi sheemateba da rogorts khalakis meri gupirdeba axsazrdelebi margarinis natsulad karaks miigeben. Ertiani naționaluri mozdraobisa da mediis kritika, ministrebis sakmianobis shepaseba da laris kursi, airais reitingebi da sagareo kursi. Am da sva sakitkhebze sakartvelos premier-ministri jurnalistebs 3 saati esaubra. Reitingebi usakmurobis sakmia ase gamoekhmaura premieri airais kulevaze dasmul shekitkhvas. Irakli Gharibashvilma aghnishna rom misi mtavari sazrunavi laris kursis dastabilureba da mzgavsi sakhis kulevebi ara interesebs. Saertashorisho respublikuri institutis bolo kulevis mikhedvit gamoketkhulta qvelaze didin dobit Georgi Margvelashvili da jandatsvis ministri 62%-it sargebloben. Momdevno pozitsiaze Irakli Alasania 57%-it, kholo mas
Irakli Kharibashvili Mosdevs 56%-ით. Რეიტინგები, რა შეიძლება რეიტინგებს მე ამაზე არასოდეს არ გამიკეთებია განსაკუთრებული აქცენტი და დიდი ყურადღება არ მიქცევია. Ის მთავრობა და ის პრემიერ-მინისტრი იქნება თუ პრეზიდენტი თუ პარლამენტის თავმჯდომარე ან მინისტრები, რომლებიც მხოლოდ რეიტინგებზე ფიქრობენ და ოცნებობენ, ისინი არ არიან გულწრფელი მინისტრები, პრემიერები და პრეზიდენტები. საზოგადოებას აქვს კითხვები თუ ვინ ასრულებს ადგილზე სამუშაოებს, მნიშვნელობა არ აქვს ვინ ატარებს ამ რეიტინგებს. მთავარი არის ის თუ ვინ აკეთებს ადგილზე ვინ ასრულებს რეიტინგებს, ვინ არის შემსრულებელი. Ჩემს საზრუნავი არის როგორ გადაუვადოთ სიტყვაზე მოსახლეობას ეს სხვაობა, როგორ შეუმსუბუქოთ მათ ეს მდგომარეობა. Როგორ გავზარდოთ ეკონომიკა, როგორ შევქმნათ უფრო მეტი სამუშაო ადგილები და არა რეიტინგები. რეიტინგები არ უსაქმურობის საქმე. პრემიერი ყველა მინისტრის მუშაობით კმაყოფილი არაა, თუმცა საკადრო ცვლილებების განხორციელებას არ გეგმავს. ირაკლი ღარიბაშვილი მთავრობის წევრებს მეტი აქტიურობისკენ მოუწოდებს და აღნიშნა, რომ მოქალაქეების ინტერესების დასაკმაყოფილებლად მათ მაქსიმუმი უნდა გააკეთონ. ამ ეტაპზე არ გეგმება არც ერთი მინისტრის გადახედვა განთავისუფლება. საოცარია ზოგადად ამდენი სპეკულაციები მედიაში, თუმცა ეს მე მესმის თქვენ ხშირად უფრო გაინტერესებთ ასეთი სენსაციური ინფორმაციები, თუმცა აი მე სენსაციას არ პირდებით უახლოეს მომავალში. როგორ გითხრათ, რომ გითხრათ, რომ ყველა მინისტრის მუშაობით ვარ მაყოფილი, ალბათ არ იქნება მთლად გულწრფელი ნათქვამი. მე პირობში საკუთარ თავს თქო უფრო მეტს, უფრო ასე ვთქვათ მაქსიმუმის გაკეთებულ შევძლო ჩვენ. Та игве моцодеба макс ме министрებისად. პრემიერი ლარის კურსის გარშემო განვითარებულ მოვლენებსაც შეეხო. ღარიბაშვილი მიიჩნევს, რომ არსებული ვითარება საგარეო ფაქტორებისა და რეგიონში არსებული რთული პოლიტიკურ-ეკონომიკური ვითარებიდან გამომდინარეობს. მე მათი ძალიან მესმის, ძალიან კარგად მესმის. მეც ხონია სესხი და მეც ძალიან კარგად ვიცი ეს რას ნიშნავს. წლების განმავლობაში წლების წინ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ შეიძლება გაგზავნოს კონსტატაციები კომერციულ ბანკებთან, მე აქვე მინდა ვისაუბრო შემთხვევიდან მოუწოდო მათ კიდევ ერთხელ, რომ იქნება მოიფიქრონ რაღაც მექანიზმები, რომ ამ მოსახლეობას ყველაზე ასე ვთქვათ გაჭირვებულ ნაწილს გადაუვადონ სიტყვაზე ეს სხვაობა, ხო? ამ სხვაობის გადახდა გადაუვადონ ერთ წლით, ორი წლით. მანამდე ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერს, რომ დავასტაბილოთ სიტუაცია, გაზარდოთ ეკონომიკა, შევქმნათ მეტი სამუშაო ადგილები და სიტუაცია დავასტაბილოთ. 21 მარტის აქციის ჩასატარებლად ნაციონალურმა მოძრაობამ მილიონები დახარჯა და ეს აქცია სასაცილო იყო. ასე შეაფასა პრემიერმა ოპოზიციის მიერ გამართული ღონისძიება. ირაკლი ღარიბაშვილმა ნაციონალურ მოძრაობას გაუგებარი სექტა უწოდა და აღნიშნა, რომ მათი მიზანი ქვეყანაში არეულობის გამოწვევაა. ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ 21 მარტს მთავრობის გადადგომის მოთხოვნით აქცია გამართა. ოპოზიციის წარმომადგენელთა განმარტებით ხელისუფლება ქვეყანაში შექმნილ რთულ ეკონომიკურ სიტუაციას ვერ უმკლავდება. ნაციონალურ მოძრაობას ყოველთვის ჰქონდა დაფუძნებული საკუთარი პოლიტიკა, საქმიანობა. მათი მსოფლმხედველობა არის გაჯერებული სიცრუე და ტყუილით, აგრესიით, ძალადობით, სადიზმით, სისასტიკით. ეს არის ძალიან მოკლე აღწერილობა ნაციონალური მოძრაობის მთელი ცხრაწლიანი ასე ვთქვათ პერიოდის საქმიანობის. ასე რომ ის ფაქტი, რომ მათ გამართეს აქცია და მოითხოვეს საქართველოს აბსოლუტური უმრავლესობის მიერ არჩეული მთავრობა, მთავრობის გადადგომა, ეს სასაცილოა ჩემთვის პირადად. ეს ადამიანები არიან უკვე ჩამოყალიბებული, რაღაც გაუგებარ, მე არ მინდა სიტყვა ვიხმარო, მაგრამ სხვა ვერაფერს ვერ უწოდებ თუ არა სექტას, რომლებიც აბსოლუტურად არ არიან ორიენტირებული ქვეყნის განვითარებაზე, პირიქით. მათი ამოცანაა შემოიტანონ დესტრუქცია, არეულობა, შფოთვა. მთავრობის წევრების პარლამენტში არ მისულა პრეზიდენტის უპატივცემულობა არ იქნება, განაცხადა ირაკლი ღარიბაშვილმა. პრემიერი ამბობს, რომ თემაზე ხელოვნური აჟიოტაჟია შექმნილი და რეალურად არც მოსახლეობას აინტერესებს, დაესწრება თუ არა გიორგი მარგველაშვილის გამოსვლას მინისტრთა კაბინეტი. 23 მარტს პრეზიდენტის ადმინისტრაციამ პარლამენტს მიმართა და გიორგი მარგველაშვილის მოხსენებაზე დასასწრებად ყველა ინსტიტუტის, მათ შორის აღმასრულებელი ინსტიტუტის მოწვევა სთხოვა. წლიური მოხსენებით პრეზიდენტი პარლამენტში 31 მარტს წარსდგება. აბსოლუტურად არავითარი პრობლემა მე ვიტყოდი, არც გართულებული ურთიერთობა არ გვაქვს პრეზიდენტ მარგველაშვილთან. მე მაქვს აბსოლუტურად ნორმალური კონსტრუქციული ურთიერთობა, ისეთი როგორც უნდა მქონდეს. ჩვენ შეგახსენეთ კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ გვაქვს სხვა რეალობა, გვაქვს ახალი კონსტიტუცია, რომლის მიხედვითაც
საქართველოს პრეზიდენტი აღარ არის აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელი პირი. საქართველოს მთავრობას აქვს დელეგირებული კონსტიტუციით და კანონით მისი ფუნქცია მოვალეობები. გვაქვს ჩვენ საკანონმდებლო ორგანო, გვაქვს სასამართლო ხელისუფლება და გვაქვს მეტნაკლებად დაბალანსებული ვითარება. ასე რომ მე მესმის იმ ადამიანებს, რომლებიც ცდილობენ მუდმივად დახატონ სურათი ისე, რომ თითქოს რაღაც კონფლიქტი არსებობს პრემიერსა და პრეზიდენტ შორის. მე გარწმუნებით, რომ არავითარი კონფლიქტი, მითუმეც არავითარი პირადი სახის კონფლიქტი ჩვენ არ გვაქვს. ჩვენ ვთქვით მაშინ, რომ ალბათ არ იყოს საჭირო მთავრობის წევრების დასწრება პრეზიდენტის გამოსვლაზე პარლამენტში. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ამის დრამატიზება საერთოდ არ არის საჭირო. ჩვენ რა თქმა უნდა ვუსმენთ ერთმანეთს. მეც მოუსმენ სიამოვნებით, მაგრამ არ არის აუცილებელი, რომ პარლამენტის შენობაში ვიყო, შეიძლება მოუსმენ ტელევიზორით. ირაკლი ღარიბაშვილმა ქვეყნის საგარეო კურსეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ გოგი თოფაძის მიერ გაკეთებული განცხადება კოალიციის პოზიცია არ არის. ეს არის ბატონი გოგის, როგორც მოქალაქის პირადი შეხედულება. და ეს არ წარმოადგენს ჩვენი კოალიციის, რა თქმა უნდა, აზრს ამ საკითხთან მიმართებაში. უღმესი მეგობრო, მე მგონია, რომ ბატონი გოგი და ზოგადად მრეწველების პარტია კიდევ ერთხელ დაადასტურებენ მათ აზრს, რომ კიდევ ერთხელ დაადასტურებენ, რომ ისინი იზიარებენ სრულად ჩვენს მიერ გაცხადებულ საგარეო პოლიტიკას. გთავაზობთ გამომიჭიროთ ტყუილში, ასე მიმართა პრემიერ-მინისტრმა ჟურნალისტებს. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, ჟურნალისტები სიცრუის ტირაჟირებას ახდენენ, როდესაც მთავრობის მიერ ასი საწარმოს შესახებ დაპირების შეუსრულებლობაზე საუბრობენ. პრემიერ-მინისტრის თქმით, მედიის წარმომადგენლებს შეუძლიათ მოაწყონ მედიატური, რის მეშვეობითაც პასუხი გაეცემა მათ კითხვას, სად არის დაპირებული ასი საწარმო. გვაქვს კითხვები, ნებისმიერ დროს დაგვიწვით ნებისმიერ შეკითხვა. ბატონო, და როგორც მინიმუმ მოგეთ საშუალება, უნდა მიეცეთ საშუალება დეპუტატებს, მინისტრებს, რომ განმარტონ მათ მიმართ ხშირად დასმული აბსურდული შეკითხვები და აბსურდული ბრალდებები. 105 საწარმო დავაფინანსეთ, ხო? 580 გადაიარაღდა. 65 აწარმო საქართველოში ფარგლებში, ამ პროგრამის ფარგლებში დაფინანსდა. დღეს 3 ახალი საწარმო დაფინანსდება. გაინტერესებთ? ძალიან კარგი, დიდი მადლობა. მე გთავაზობთ, რომ მედიატური მოაწყოთ და გამომიჭიროთ ტყუილში. დამიმტკიცეთ, რომ 105 საწარმო არ არის, არის 104. აი იქნება 106-ია. პრემიერი ჟურნალისტებს პროექტის მთავრობა ღია მართველობისთვის ფარგლებში შეხვდა. სამართლებრივად დაუცველთა კავშირის თავმჯდომარემ გელა ხუნდაძემ დღეს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ბრიფინგი გამართა. ის ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენას ითხოვს და პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის თავმჯდომარესა და მოადგილეს მიმართავს. გელა ხუნდაძე აცხადებს, რომ მას ადამიანის უფლებების დარღვევის კონკრეტული ფაქტები აქვს. ის ასევე შეწყალების კომისიის საქმიანობასაც აკრიტიკებს. მე არ ვიცი ახლა რა კრიტერიუმით სარგებლობენ ეს თანამდებობის პირები, როცა ლაბარგოეთ ადამიანის უფლებათა აღდგენაზე. მე მაქვს კონკრეტული ფაქტები, კონკრეტული მტკიცებულებანი, რომ ადამიანი არის უდანაშაულოდ გასამართლებული ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე და იხდის საჯელს. არაერთხელ ცნობა მისახებ ხალბატონების ეკაბესელიას, გედეონ ფოფხაძეს, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარედ, მაგრამ იგნორირება, ესე იგი რეაგირება ნულის ტოლია. რა შეეხება პრეზიდენტის შეწყალების კომისიას, ჯერ ერთი მართალი ადამიანი არასდროს არ ითხოვს შეწყალებას და თუნდაც ითხოვდეს, იქ არის ქორიძე, რომელიც ამ კომისიას ხელმძღვანელობს, ჩემთვის უცნობი პიროვნება, მაგრამ მეეჭვება ძალზე, რომ რაღაც ბრუდეხერხებით იქაც ხდება საქმე ჩაწყვეტა. ჩემი მეუღლეა ფოტოლა ლაგვილავა. ქუთაისის საჯარო სკოლებში მოსწავლეთა პროფილაქტიკური გამოკვლევა მიმდინარეობს. დღეს ქუთაისის მერი შოთა მურღულია მოზარდთა გამოკვლევის პროცესს დაესწრო. პროგრამა ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში სასკოლო პედიატრიის ხელშეწყობისა და განვითარების მიზნით პირველი, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე კლასის მოსწავლეების პროფილაქტიკურ გამოკვლევას ითვალისწინებს. სამედიცინო აქცია 38 საჯარო და 8 კერძო სკოლაში მიმდინარეობს. პირველი და მეოთხე კლასის მოსწავლეების პროფილაქტიკურ სამედიცინო გასინჯვებს ქირურგი და ორთოპედ ტრავმატოლოგია წარმოებს, ხოლო მეოთხე და მეხუთე კლასის მოსწავლეების პროფილაქტიკურ სამედიცინო გასინჯვებს ექიმი ოფთალმოლოგი.
და ახურთი ხორცელებს აი ამ პროგრამას. Vinaidan, ჩვენ ვნახულობთ ძალიან ბევრ ორთოპედიულ პათოლოგიას ბავშვებში, რაც არის სტანდაგობის დარღვევა, სკოლიოზები პირველი მეორე ხარისხის სკოლიოზი, 80% ბავშვებს აქვთ ტყელტერფიანობა და სასურველი არ ყველაფერი რომ ჩატარდეს დროულად, გამოკვლევის კურსი, შემდგომი მკურნალობა და მშობლებმაც იცოდეს რა პრობლემების წინაშე დგას. Ან დაახლოებით 8000-მდე ბავშვი, ნუ ყველას ახსოვს პერიოდი, როდესაც ხდებოდა, იგივე ფერფემლისთან დამრუდება ხო არ არსებობს, ან თვალის ან მხედველობაში ხომ არ არის პრობლემა, ამის შემოწმება, რაც დროულად იძლევა ინფორმაციას იმის შესახებ, რომ რაიმე ადრეული ჩარევა ხომ არ არის საჭირო, რაც მშობლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. სამომსად 8000-მდე ბავშვის გამოკვლევა მიმდინარეობს, ეს ყველაფერი ფინანსდება ადგილობრივი ბიუჯეტიდან. Გამოშვებას უცხოეთის დღისამბებით განვაგრძობთ. Გერმანული კომპანია Germanwings-ის თვითმფრინავის პილოტის თანაშემწეს, რომელიც კატასტროფის დროს მარტო იმყოფებოდა კაბინაში, ლაინერის განადგურება სურდა. BBC-ის ცნობით, ამის შესახებ ფრანგმა პროკურორმა ბრაის რობინმა განაცხადა. მისივე თქმით, თვითმფრინავის შავი ყუთის ჩანაწერებიდან ირკვევა, რომ პილოტმა თვითმფრინავის განზრახ დაშვება დაიწყო მაშინ, როცა ლაინერი საფრანგეთის ალპების თავზე მოექცა. Ავიაკატასტროფის დროს მთავარი პილოტი კაბინეტიდან იყო გასული და დაბრუნებას ვეღარ ახერხებდა, ვინაიდან კალი ჩაკეტილი იყო. Ამ დროისთვის საჰაერო კონტროლის სამსახურმა თვითმფრინავის ეკიპაჟი ასთან დაკავშირება რამდენჯერმე სცადა, თუმცა უშედეგოდ. Ამასთან შავი ყუთის ჩანაწერებში თვითმფრინავის შეჯახებამდე ისმის მგზავრების ყვირილის ხმა. უკვე ცნობილია პილოტის თანაშემწის სახელიც, ის 28 წლის ანდრიას ლუბიცი იყო, რომელიც თვითმფრინავის ბოლო დარტყმამდე ცოცხალი იყო. სამგზავრო ლაინერი, რომელიც ბარსელონა და დიუსელდორფის მიმართულებით ასრულებდა რეისს საფრანგეთის ალპებში, ორი დღის წინ ჩამოვარდა. ბორტზე 150 ადამიანი იმყოფებოდა, ყველა მათგანი დაიღუპა. მათი უმრავლესობა გერმანელები და ესპანელები იყვნენ, ბორტზე კიდევ 15 ქვეყნის მოქალაქეც იმყოფებოდა. Ucrainași მთავრობის ხთომაზე მაღალ ჩინოსნები დააკავეს. Ucrainelma samartal damtsvelebma sagangebo situatsiata samsakhuris khemtsvoneli da misi moadgile pirdapir xtomata darbashi premierisa da ministrebis tvalcin daapatimres. Isini sakhmtsipo shesqidvebisas didi odenobit sakhmtsipo sakhsrebis mitatsebashi arian ეჭვმიტანილი. Minskis memorandumis gaformebis miuchedavat Ukrainis aghmosalvet regionebshi ise visruian Donetskis chdiluetit mdebare sofel Piskshi samtarobo zalebsa da ambokhebulebs shoris intensiuris rolebis shedegad Ukrainis armiis erti jariskatsi daijra. Frontis khazidan mdzime artilleriis gaqvanis shemdeg samkhedrobi avtomatuli tsetsxasroli iaragebidanats isruian. Paralelurat Kievma Amerikis shertebuli shtatebidan dakhmarebis sakhit dajavshnuli samkhedro avtomobilebi miigo. Amerikis shertebuli shtatebis sahaero zalebis tvitprinavi Borospolos aeroportshi ramdenime saatis tsin daeshva. Samkhedro dakhmarebis gegmis mikhvedit Ukraina tvenakhvris გამალობაში საერთო ჯამში 230 დაჯავშნულ ავტომობილს მიიღებს. საუდის არაბეთში იემენმა შიიტი ჰუსიტების წინააღმდეგ სამხედრო ოპერაცია დაიწყო. შიიტმა ჰუსიტებმა, რომელთაც ირანი უჭერს მხარს ბოლო რამდენიმე თვეა, ქვეყნის მნიშვნელოვანი ადგილის დაკავება შეძლეს. მათ კონტროლი დაამყარეს იემენის დედაქალაქზე, რის გამოც მოქმედი პრეზიდენტი იძულებული გახდა ქალაქ ადენში გადასულიყო და ის დროებით დედაქალაქად გამოეცხადებინა. თუმცა გუშინ ჰუსიტმა მებრძოლებმა ადესაც შეუტიეს და იქ მდებარე საჰაერო ბაზა დაიკავეს. Საფრთხე დაემუქრა პრეზიდენტს, რის გამოც მას მეზობელ ქვეყნებისთვის დახმარების თხოვნა მოუწია. Lavo Brundebit adglobiv informatsiebs dges Kutaisis Genderis Media Centrshi shekhvedra gaimarta organizatorebma khalta politikuri gaaktivurebis sakitkhebsa da matchartulobaze imchiles shekhvedras jurnalista kseli CSK-sa da mediis tsarmadginlebi asave arasamtarobo organizatsiebi daesnen. Mskavsi tipis shekhvedrebi Genderis Media Centris ofisshi sistematurat imarteba. Kutaisis Genderis Media Centrshi gaimarta shekhvedra genderul temebze saubrebi genderze sadats monatsileoba miigas arasamtavrobo organizatsiebis medis studenturma jgupebma aseve kselma genderuli tanastorobistvis tsaromadgenleba da im adamianeba vins dainteresebulebi arian politikit khalta politikuri gaaktivurebit kvotirebis sakitkhebit vikrob rom saintereso shekhvedra gamovida da zalyan iseti mishnolovani mosazrebebi gamoitkva. Orhusis konvencijis implementacija საქართველოში და საზოგადოების ჩართვა გარემოს დაცვის საკითხების განხილვაში. Ამ თემაზე დღეს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დისკუსია მოეწყო. Არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა და ეკოლოგებმა გარემოს დაცვის საკითხებზე იმსჩელეს. Orhusis კონვენცია საფუძველი 1998 წელს ჩაეყარა, ხოლო რატიფიცირება საქართველოს პარლამენტმა 2001 წელს მოახდინა. კონვენცია გარემოსა და ადამიანების უფლებების დაცვას გულისხმობს.
ეს კონვენცია შეეხება გარემოს დაცვით ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობას, ასევე გარემოს დაცვით გადაწყვეტილებების მიღების პროცესში საზოგადოების ჩართულობის გარანტიებს და აგრეთვე მართლმსაჯულებაზე ხელმისაწვდომობას. Სწორედ ამ საკითხებზე ამ მიმართულებით ვიწყებთ მუშაობას, რომ გავაძლიეროთ როგორც ადგილობრივი საზოგადოებრივი სექტორი, ისევე მობილიზაცია გაუკეთოთ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებსაც, რომ მეტი ინფორმაცია ქონდეთ მათ, მეტად იყონ ინფორმირებული თავიანთი უფლებებისა და მოვალეობების შესახებ და უფრო წინ გადაიდგას ნაბიჯი ორჰუსის კონვენციის იმპლემენტაციის კუთხით. შეიძლება საშუალება სხვადასხვა დაინტერესებული ორგანიზაციების წარმომადგენლებს, ისევე როგორც არასამთავრობო სტრუქტურების, ასევე მასმედიის წარმომადგენლები მონაწილეობენ დღევანდელ შეხვედრაში, ვისაუბროთ იმ თემებზე, რაც აქტუალურია ჩვენი საზოგადოებისთვის, თუ როგორ შეგვიძლია გავზარდოთ და ამახლოთ საზოგადოების როლი გადაწყვეტილების მიღების პროცესში, რა მექანიზმები შეიძლება გამოვიყენოთ ამ მიმართულებით. Ახალგაზრდობის ჩართულობისა და სოციალური ანგარიშვალდებულებების პროექტის პრეზენტაცია წყალტუბოს მუნიციპალიტეტში. რას ისახავს პროგრამა მიზნად და ვისი მხარდაჭერით ხორციელდება, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Წყალტუბოს მუნიციპალიტეტში დღეს მსოფლიო ბანკის მიერ დაფინანსებული ახალგაზრდების ჩართულობისა და სოციალური ანგარიშვალდებულების პროექტის პრეზენტაცია შედგა. პროექტი მიზნად მუნიციპალიტეტების საქმიანობაში ახალგაზრდების სამოქალაქო ჩართულობას და მათი თანამონაწილეობით გადაწყვეტილებების მიღებას ისახავს. შეხვედრაზე ხელი ურთიერთგაგების მემორანდუმს წყალტუბოს გამგებელმა კონსტანტინე მამისეიშვილმა და People in Need-ის წარმომადგენელმა მოაწერეს. Ჩვენ გვინდა რომ ხელი შეუწყოთ სოფლებში ახალგაზრდობის აქტივობას და ჩართულობას ყველანაირ საკითხში. ეს იქნება ინფრასტრუქტურული პროექტები, ეს იქნება კულტურული ღონისძიებები და სწორედ ეს მემორანდუმი ერთ-ერთი იმის წინაპირობაა, რომ ეს ხელს შეუწყოს თვითონ.